ხელბურთის პელე. ასე ეძახდნენ ლეგენდად ქცეულ ქართველ სპორტსმენს. ეპითეტები სხვაც ბევრი ჰქონდა, ხელბურთის ჯადოქარი, ვირტუოზი. იცანით არა? დიახ, ეს ჯემალ ცერცვაძეა, დიახ, ეს არის კაცი, რომლის სახელთანაც დაკავშირებულია ქართული ხელბურთის დიდება. ეს ის კაცია, რომელმაც ხელბურთში მთელი ეპოქა შექმნა. ჯემალ ცერცვაძე 17 წელი იყო ქართული ხელბურთის ავანგარდში და 7000-მდე ბურთი გაიტანა მეტოქის კარში. ორჯერ გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, 4ჯერ ვერცხლის პრიზიორი, ორჯერ ბრინჯაოს მედლის მფლობელი და ვინ მოთმის კიდევ რამდენ საერთაშორისო ტურნირში გამარჯვებული. საფრანგეთში იყო ტურნირი და იქ ვიღაც ფრანგებმა ნაკრებში თამაშობდნენ. ისო არ გინდათ ახლა ბევრის მოგება და რაღაცა და ახლა სოფლის ჩემპიონები არიან და ისინი ფრანგები. რაღაც ცირკები გააკეთეთ თუ და ისინი და შეგვეხვეწენ რა. ხოდა იქ იყვნენ ახლა ჩამოსულები რაღაც ევროპის მასშტაბით თათბირი ჰქონდათ. და იქ ერთ-ერთმა დაიწყო ამას საუბარი რა. ეს რა პელე რა. ხელბურთის პელეთ იყო აღიარებული, სწორედ საერთოდ. იმდენად არაორდინალური იყო, რაღაც განსხვავებული იყო, რომ მის სადარი არ იყო ფაქტობრივად ევროპაში მსგავსი ხელბურთელი მე არ მინახია. ყველა თაობის ხელბურთელი მინახია. ცნობილ ხელბურთელების წინააღმდეგ მითამაშიებენ მასთან ერთად, მაგრამ ისეთი რამე რაც მასაა გაკეთებული მოედანზე, არავის არც ერთს არ ქონდა გაკეთებული. ორი მსოფლიო ჩემპიონატი მაქვს ნათამაშები. უამრავი ტურნირები და რაღაც. ჯემალ ცერცვაძეზე ძლიერი მოთამაშე მე არ შემხვედრია. ნუ ახლა დღემდე უყურებ და გინდაც დღევანდელი. ეხლა ნუ ხო იცით შედარებები როგორ არის. ის თავის ეპოქაში როგორი იყო, რა დონის იყო და დღეს ახლა პელე რო გამოიყვანო, შეიძლება ვერაფერი გააკეთოს ფეხბურთში, თქვა დღეს სულ სხვა თამაშია. აი დღევანდელ ხელბურთშიც კი მე ვერ ვხედავ ცერცვაძესნაირ მოთამაშეს. $1967 წელს შვედეთის მსოფლიო ჩემპიონატის მსვლელობის დროს მას ჟურნალისტებმა უწოდეს ხელბურთის პელე. ეს იყო რას ნიშნავს ეს შეფასება თავისთავად გესმით ხო? და ამის შემდეგ ჩვენ უკვე თბილისში სანახავად ხელბურთის სანახავად დავდიოდით ხელბურთის პელეს სანახავად. როცა ხელბურთის პელე თამაშობდა, ეს უკვე დიდი ამბავია, ეს არ იყო ჩვენს მიერ შერქმეული სახელი მისთვის, არამედ ეს უცხოელებმა შეარქვეს და მით უფრო ღირებული იყო ეს ჩვენთვის. ხელბურთში ნუ მაგას ახლა პელეს უძახიან ხელბურთს, მაგრამ მე პელეს აბება ჯემალის უძახი, ჯემალი ხელბურთის ჯემალი. პელე ხელბურთში იყო და მე ხელი მოვაბარცოს კარგად იყოს და ჯემალი ნუ ჩვენი ყველაფერი იყო. თბილისის სპორტის სასახლეში გაიმართა მსოფლიო პირველობის შესარჩევი მატჩი ხელბურთში საბჭოთა კავშირისა და გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ნაკრებ გუნდებს შორის. ეს ამ გუნდების განმეორებითი შეხვედრა. პირველ მატჩში, რომელიც გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში გაიმართა, გამარჯვება წილად ხვდათ გერმანელ სპორტსმენებს. ამიტომ ჩვენი მაყურებელი დღეს რევანშის სურვილით იყო შეპყრობილი. მოთამაშეებზე უფრო დიდი ხანი მომიწია სპორტში ყოფნა. იმიტომ ჩვენი მსაჯობა 50 წლამდე. ამიტომ ბევრი მინახია როგორც ჩვენთან, ისე საზღვარგარეთ და ჯემალი იყო, მე მგონია განმეორებელი. მე მგონია კი არა, ნამდვილად განმეორებელი. ეს რაღაცა აი განსაკუთრებული ფენომენი იყო. განსაკუთრებული. დაწყებული თავისი აღნაგობიდან. რა არის ახლა ხელბურთი პატარა ბურთია და ხელით თამაშობთ ვისვრით კარებში და ასე შემდეგ, ხო? ახლა უცნაურ რაღაცას გეტყვით, რომ შეხედავთ ცერცვაძეს, ხო? აი ხელი თითქოს დიდი თითები არ აქვს ჩვეულებრივი ადამიანის, მაგრამ ორ შამპანურს ბოთლს იჭერს ეს. ძალიან დიდი მწევანი ჰქონდა, ბურთი ეჭირა, ძალიან ადვილად ეჭირა ხელში ბურთი და მაჯით რასაც უნდა იმას აკეთებდა. როგორ არის დახლია ბუფეტში გიდგას და ესეთი ფანჯარა და იქიდან გაცდეს ბზარეული იმას.
თავსებური საინი დაგვიდგა ბავშვი დიდი მართლა მოვიდა ჯემალა აი ესე მოგიდა ხელი წებს ზევიდან და ეს მე ორი წალი ბოთლი შამპანიური ესე მეორე ხელით აიღო და მოდის მაგიდისკენ თვითმოსახურება იყო ეს ზარეული კიდევ პანჯერაში გამოსწრებაა ესე ქართულ ხელბურთელთა გუნდი რომელიც სულ რამდენიმე წლის წინათ ჩამოყალიბდა პირველად გამოვიდა საერთაშორისო ასპარეზზე და შეხვდა ევროპის ერთ-ერთ უძლიერეს გუნდს უნგრეთის ნაკრებს. ბრძოლა მაღალი ტემპით წარიმართა. საქართველოს ხელბურთელები პირველ წუთებიდანვე დაეუფლნენ მოედანს და თამაშის დამთავრებამდე ინიციატივა ხელიდან არ გაუშვიათ. ხალხი მიჩვეული იყო იმ ამბავს, რომ კალათბურთელები ყოველთვის მოწინააღმდეგე იყვნენ, ფეხბურთელები სასწავლი გუნდი ყავდა ორივე და გამოჩნდა უცებ ხელბურთი. და მოხდა ისე, რომ უნგრეთის ნაკრები ჩამოვიდა აქ ჩვენთან სათამაშოდ და სულად ეს სასახლეც გაიხსნა მაშინ და ხალხი ახლა სასახლის სანახავადაც მოვიდა და ჩვენ საყურებლად და აინტერესებდათ ახლა ჩვენი რა გუნდი მყავდა ასეთი არ ენახათ ახლა ჩვენი გუნდიო ასეთ მასშტაბით ეთამაშები ახლა ქვეყნის ნაკრებს უნგრეთის და ნუ იქ მოხდა ახლა კარგი კურიოზებით და თორემ მეკარესაც ვარტყევინდეთ თავი ხან ერთ ბოც და ხან მეორე ბოც ნუ ახლა ეს პენალთან დაკავშირებით განსაკუთრებით აქტიურობდა საბჭოთა კავშირის ნაკრების წევრი ცერცვაძე რომელმაც 9 ჯერ გაგზავნა ბურთი მოწინააღმდეგის კარში ეს საინტერესო შეხვედრა დამთავრდა ქართულ ხელბურთელთა ბრწყინვალე გამარჯვებით. ნუ განუმეორებელი დარჩა მისი 17-იანები. რადგან პენალტი ხელბურთის. ხალხი მოდიოდა სპეციალურად სპორტის სასამართლოში ეგენახა და სულ დაუქნია. რას ეგრაქვიოდა ხამ დაუქნეს. რომ მოიქნევდა სპორტსმენს. მეგარე რეაგირებას ახდენდა რა თქმა უნდა სადღაც კუთხეში აკეთებდა მოძრაობას. არ ატყავდა ეკავა ხელში მეორეში იგივეს გაუკეთებდა იქით რომ გავარდებოდა მეკარე მერე გადააგდებდა ისევ იქით კუთხეში აპამბოლაებდა მეკარეს ნუ პატარა ბავშვი თავისი აი მონაცემი მეკარები კარებში ვერ ჩერდებოდნენ კარებიდან გარბოდნენ მწვრთნელებს ეხვეწებოდნენ რომ გამომიყვანეთ კარებიდან არმი და ჯემალის აი ესეთ იმაზე რომ გამაპამპულოს რო იტყვიან ხოლმე ბურთი ისე ეჭირა, რომ შეეძლო ორჯერ დაექნია მეკარისთვის, აი სრული იმით, რომ მეკარე გაიქცეოდა ერთ მხარეს, ეს მეორე მხარეს გადააგდებდა ბურთს. აქედან იყო, რომ სასახლიდან ითხოვდა, მაყურებელი ითხოვდა ხოლმე ჯემალ ცირკი, ნუ ეს ითვლებოდა ცირკად, რომ ერთ მხარეს გაიქცეოდა მეკარე, მეორეში ბურთს გადააგდებდა. ერთხელ აიღო და ესე გააგორა ბურთი, იმიტომ რომ უკვე მეკარე იმას კარსიქით იყო გასული იმპის დაკნევაზე და აი ესეთი რაღაცეები. საბჭოთა ნაკრებმა რომლის რიცხვიც ჩვენი რესპუბლიკის წარმომადგენლები ჯემალ თერცვადე და იმედო ხაკაძე თამაშობდნენ, გაამართლა გულშემატკივართა იდეა. 17-13 საბჭოთა ნაკრების სასარგებლო. რევანში აღებული. შემთხვევით პენალის დროს გავაქალე და თვითონ ახტა ეს ჩაწეული ქონდა თავი და ახტა და მოხდა ყბაში და დავარდა და ბურთი დამებრუნდა ისე უკან ხოდა ადგა ისე კარში და მე ესე გადავარდე ტეკ ესე მიდის ბურთი მაგრამ რო ადგა უკუღმა დადგა ნუ გავში იყო ისი დარტყმა ეს ხო რაღაც საოცრება იყო ესე ასე უკან წაიღებდა ხელს და ისე დაარტყმდა აზე ვერ მოდიოდა ვერც ჩოლები და ვერც მეკარე ზოგჯერ მეკარე გაგორებულა საცოდავად იატაკზე ამოვდგა და ხალხს ესე სიბრალულის გზნობა გაჩენია მაყურებელს ამის გამო მაგრამ ის ამოვდგა და მეკარე და ბევრჯერ ყოფილა ტაში დაუკრებს და მისულა ხელი მოუხვევია ხელბურთი ბურთი აქვს უნგრელ სპორტსმენებს დინჯად უახლოვდებიან საქართველოს ნაკრების კარს გადაცემა ხორცნა არის 1-0 ხელბურთელთა საერთაშორისო ტურნირში, რომელიც თბილისში ჩატარდა, მონაწილეობა მიიღეს ჩინეთის, ბულგარეთის, უნგრეთისა და საქართველოს სპორტსმენებმა.
ტურნირში გამარჯვებულს დღევანდელი ასპარეზობა გამოავლეს. ერთმანეთს ხვდებიან უნგრეთისა და საქართველოს ხელბურთელები. ხორცნა, უნგრელებმა ხორცნეს. ჯემალის ჰქონდა ესეთი ფარული უკუდარტყმა, რომელსაც ალბათ მსოფლიოში ვერავინ ვერ აკეთებს. და არავისაც არ გაუკეთებია. ერია მეკარე აბაიშვილმა და ქართველი სპორტსმენები იწყებენ საპასუხო შეტევას. ტინჯათა თამაშებენ ბურთს საჯარო მოედის გასწვრივ, გადააწყვეტეს ცერცვაძეს, ხორცნა არის ანგარიში გათანაბრდა. არასდროს და არავის აღარ გაუკეთებია ეს აი ზურგიდან გატანა ბურთის რო ჩაირბენს. ეხლა ვიღაცებს უცდიათ, მაგრამ არავის ეს არ გამოცვლია. ამას შეეძლო მოკლედ ხელს ისე ხმარობდა, აი როგორც პატარა ტენისის ბურთივით ეჭირა ბურთი და ნუ ეხლა კისტის დარტყმას ვამბობთ ჩვენ. აი ამ ბურთს ისე იქნებდა რომ მე ესეთი არაფერი მინახე. ეს იყო რაღაცა ფენომენი. ასე დაძაბულად მიმდინარეობდა ეს ასპარეზობა. აი ისევ უნგრელი სპორტსმენები უტევენ დარტყმა არის 2-1 წინ ისევ ჩვენი სტუმრები გავიდნენ. მაგრამ ქართველი სპორტსმენები არ ცხრებიან, ისევ ხორცნიან არის ანგარიში გათანაბრდა და ამის შემდეგ ინიციატივა მთლიანად ქართველმა ხელბურთელებმა ჩაიგდეს ხელში. აი ათამაშებენ ბურთს, უახლოვდებიან საჯარო მოედანს, ზუსტი გადაცემა, შემდეგ ხორცნა არის ისევ წინ ქართველი სპორტსმენები არიან. ფაქტიურად ჯემალდის ხელბურთის მოედანზე გამოჩენით ხელბურთმა საქართველოში დაიწყო აღორძინება და აღმასვლა. ჩვენ ადრე თამაშობდით ხელბურთს 11-11-ის წინააღმდეგ. ეს თამაშობდით საფეხბურთო მინდვრებზე. მაგრამ ჩვენში ვერ ჩაჯდა ეს თამაში რაღაცნაირად ჩვენ ხასიათში. რაც შეეხება 7-7-ს იქ უკვე ჩვენ ყოფილი კალათბურთელები ძალიან კარგად მოერგეთ ამ თამაშს. და ჩვენი გუნდის თამაში ყოველთვის გამოირჩეოდა ტექნიკითა და იმპროვიზაციის განსაკუთრებული თვისებებით. და ჯემალი განსაკუთრებულად გამორჩეული იყო ყოველ თამაში. იმიტომ რომ მოულოდნელი იყო მისი ყველა მოძრაობა, ყველა გადაადგილება მოედანზე. ისევ ისინი ეუფლებიან ბურთს, უახლოვდებიან საჯარო მოედანს, ცერცვაძე ხორცნის არის 26-19, ასეთია საბოლოო შედეგი. საერთაშორისო ტურნირში გამარჯვება ქართველმა ხელბურთელებმა მოიპოვეს. ჯემალი იყო ღმერთით ცხებული ხელბურთელი. თქვენ არავინ არ იცით, ჩვენ რო ხელბურთი დავიწყეთ, ჯერ თამაშობდით დიდ ხელბურთს, დიდ ფეხბურთის მოედანზე, 11-11-ზე ერქვა და იქ სხვა კატეგორიები იყო და სხვანაირი თამაში მიდიოდა, შემდეგ გადავედით 7-7-ზე, რომელსაც ახლა თამაშობს ხალხი. ლენინგრადში 1960 წელს იყო ტურნირი, 8 გუნდის ტურნირი. ცერცვაძეც, მეც და სულ ყველა ჩვენი გუნდი პირველად თამაშობდა ამ ტურნირზე, საერთოდ აი ამ თამაშს 7-7-ზე. წარმოვიდგინეთ, მე ვერც ერთი ბურთი ვერ შევაგდე, იმიტომ რომ დიდი კარების მერე ეს საერთოდ წარმოუდგენელი იყო ბურთის შეგდება. ჯემალმა შეაგდო 51 ბურთი. ეს იყო არნახული, ეს იყო ფურორი, ეს იყო რაღაც მოვლენა. იქვე აიყვანეს საბჭოთა კავშირის ნაკრებში. თან უვარჯიშებელი არავის არაფერი არ უსწავლია. და მაგის მდევარი ერთი კორიფეი ითვლებოდა უკრაინელი კობზარი. იმან შეაგდო 27 ბურთი, ეხლა თქვენ განსაჯეთ. წელს გაუნაში ჩატარდა საბჭოთა კავშირის პირველობა ოფიციალურად პირველად. და არავინ არ მოელოდა ახლა. ისე კი ფავორიტები კი ვიყავით, მაგრამ იქ უფრო უკრაინელები მოსკოვის გუნცებოდა გაუნასი ჟალგირისი. ახლა ესენი ფაქტიურად ვითომ თავიანთი ჭკუით. მაგათ ეგუნათ რომ ჩვენ რაღაცა ეს, მაგრამ ჩვენ მაინც სიახლე შევიტანეთ ჩვენს თამაში, ჩვენი ჭკუით, ქართული ჭკუით. რა რომ ну ფაქტურად ყველაზე კარგი შეთამაშებული გუნდი ჩვენი გამოდგა. თბილისში დაბრუნდა ქართველ ხელბურთელთა გუნდი, რომელმაც ბრწყინვალედ ჩაატარა თამაშები და პირველ საკავშირო ჩემპიონატში პირველი ადგილი მოიპოვა. აეროდრომზე ბურთის შეხვედრა მოუწეს გამარჯვებით. ოქროს მედლები, სპორტის ოსტატის წოდება, სპეციალური პრიზები, აი ის დიდი სპორტული ნადავლი, რომელიც მათ დედაქალაქში ჩამოიტანეს. მე მახსოვს რომ ბორია პაიჭაძე მიტირა და ჩამეხუდა და მითხრა
აშკაცები ხართო, აშკაცებიო, კაცები ხართო. ჩანს ხელბურთელებს სერიოზული გამოცდა მოელით. ისინი მონაწილეობას მიიღებენ ევროპის ქვეყნების ჩემპიონთა თასის გათამაშებაში. უსურვოთ მათ ამ გამოცდაზეც უმაღლესი შეფასება მიიღოს. 60 წელს გავხდით ჩემპიონები კაუნაში. ეს პირველად ჩატარდა 7-7-ზე. იქ გავიმარჯვეთ ბოლო თამაში კაუნასის ჟალგირის სამი თამაშით ფრე, მაგრამ ყოფნიდა ეს ფრე და დაძაბული და ძლიერი მოსაგები თამაში კი იყო კაუნაში. მაგრამ გავიმარჯვეთ. მაშინ მოხდა ჯემალი საბჭოთა კავშირის ნაკრების კანდიდატად. ესე ერქვა თავიდანვე, მე გადაიმკვიდრა ადგილი და მრავალი წლების განმავლობაში იყო საბჭოთა კავშირის ნაკრები გუნდის ლიდერი. კონკრეტი იყო ერთ-ერთი დასაწყისი იმისი, რომ დანარჩენი გუნდებიც წაგვექცია. ფაქტიურად ყველა გუნდს მოუგებთ იმ 60-იან წლებში, 70 წლამდე არა. ყველა გუნდს მოუგებთ, ვინც კი იყო მსოფლიოს ჩემპიონი. თავის საბჭოთა კავშირიანად, მაშინ საბჭოთა კავშირის ნაკრები გამოდიოდა ცალკე. სპორტის სასახლეში გაიმართა ამხანაგური შეხვედრა ხელბურთში. მსოფლიო ჩემპიონი რუმინეთის ნაკრები გუნდი ხვდება საბჭოთა კავშირის ჩემპიონს თბილისის ბურევესნიკის გუნდს. შავდრუსებში გამოდიან რუმინელები. მატჩი ბოლო წუთებამდე ორმხრივი შეუპოვარი ბრძოლით მიმდინარეობდა. ვისთან არ გვითამაშია მსოფლიო ჩემპიონები რუმინელები მოუგეთ თბილისში მოქმედი მსოფლიო ჩემპიონები მოუგეთ დანია იყო ჩამოსული მოუგეთ შვედეთი იყო ჩამოსული მოუგეთ გუნდი არ წასულა აქედან წაუგებლად რა სულ უგებდით ფაქტიურად ძალიან ალღა უღოთ ამ თამაშს ჩვენ მოკლედ და ძალიან პოპულარული ხდებოდა ხელბურთი და ამაში ყველაზე დიდი წვლილი სწორედ ჯემალს მიუძღვის როცა დავდიოდით მაგის თამაშების სანახავად საბუთიანი წლების პირველ ნახევარში ჩვენ ასეთ შეგრძნება გვქონდა რომ დავდიოდით სპექტაკლზე თამაშს უყურებდით თამაშს რომელსაც ხელბურთი ერქვა და ქვია ხელბურთი ოღონდ ჯემალისნაირი ხელს ნაკლებად არიან ხო და ამის ესე იგი ეს იყო მართლა სპექტაკლი იყო რომლის სადაც თავარ როლს ჯემალ ცერცვაძე ასრულებდა ჯემალი ბომბარდირი იყო ხო ამისგან თქვათ აი გათამაშება და რაღაცები არ ძირითადი ამისი მოვალეობა იყო ბურთის გატანა მაგრამ აი იმდენად ახლა კარგად რო ფლობდა და რაღაცა ისეთი აი სკრიტის ვეძახით ნუ აი დამალული პასი აი ისეთები გაუკეთებია ესე ზურგს უკნიდან ხას მიაწოდა და ნუ მოკლედ საოცარ რაღაცებს აკეთებდა რა შეჯიბრება დამთავრდა ქართულ სპორტსმენთა გამარჯვებით ანგარიშით 15-14. ზოგადად ამბობენ ხოლმე რომ ეს რა იყო დამცველი იყო თუ შემტევი იყო თავდამსხმელი იყო თუ ასე შემდეგ ანუ ხელბურთელს უხდება დაცვაშის თამაში ისევე როგორც კალათბურთელებს მაგრამ ის როცა დაცვაში თამაშობდა სხვადასხვა მაშინაც თავდამსხმელზე ფიქრობდა აქ ერთმანეთს ხვდებიან ჩეხოსლოვაკიისა და საქართველოს ხელბურთელები სტუმრები თამაშობენ თეთრ მაის სურებში ისინი ახერხებენ წინ გასვლას. მაგრამ თბილისელებს თანდათან გარდატეხა შეაქვთ თამაში. მათ სტუმრები ხრიან არხმავს. კულა. ერთ-ერთზე რო გეთამაშება დაუშვათ. რაღაც ხომ უნდა მოიფიქრო შენ თვითონ. ხლა ხომ არ გეტყვის ყველაფერს ისწრები. ერთი ზოტოვი ყავდათ იმებს მოსკოვის მაის
ხოდა ამეთყუპებოდა რა დამძერდა როგორც ტიპა ისე იყო. ზოტო ხე თამაშობდა. ზოტო პრივეტ, ხე ჩამოვართ ხე. და გავიქეცი. გავიქეცი და მიჭერს რა. აი გააგდეს 2 წუთი. მეორე ჟერაღა კიდე რომ დურა ეს დაუწყეს ის არა. ახსეთ კრეტინო რა მოარტებ ხერშევირიში. არის რომ ეგეთი მომენტი მე და გუტია იმედო ვაკეთებდით კიდე უცებ და უცებ მოვიფიქრებდით იმიტომ რომ როგორ გამოდის ის დამცველი რა უნდა გაუკეთო რჩება არ რჩება სწრაფო მთელი ისინი აი თუ არ დაამუშავე ისე როგორ არ არის ახლა მონაცემი კი გააქვს მაგრამ ხომ უნდა გამოეყო უდევენ სტუმრების კაც საბასუხო ქულა საოცრად სწრაფი იყო. ეხლა საბჭოთა კავშირის ნაკრებში ვიყავით და ვითვლებოდით კუთხის მოთამაშეები, აი ჩხარა გავრბოდით. სისწრაფეში 30-40 მეტრი. ამას კი უგებდით, მაგრამ 100 მეტრზე პირველ ადგილზე იყო, ყველას უგებდა. საბჭოთა კავშირის ნაკრებში ჯემალი იყო პირველი. ძალზე აქტიურობენ თბილისელი თავდამსხმელები, ეს ცერცვადია. ხედავთ, როგორაც ისინი პარტნიორს სპორტსნა არის. ანგარიში თბილისელთა სასარგებლოდ იზრდება. მატჩი დამთავრდა ქართველ ხელბურთელთა გამარჯვებით. ანგარიში 23-19. მე მომეხმარა ახლა კალათბურთი მომეხმარა. მაინც თითქმის ეს ფინტები და ისინი კალათბურთსაც მე გავთამაშებელი ვიყავი კალათბურთში და ასე რომ ეს მომეხმარა მაგრამ მე აი ლოკომოტივში რო თამაშობდი იქ ზახლიანი იყო ჩვენი მზნელი და მე მითხრა რომ სუსტი ხარო შენო აი ფიზიკურად სუსტი ხარო არ გინახავ და ახაც მოიმატებ წონაში და რაღაცას კარგია მაგრამ აი წადიო იმიტომ რომ რახან რაღაც დაინახა ჩემში პერსპექტივა რომ რაღაც კანდიდატი იქადინა მუში რაღაც ამბავი და მე-9 კლასში გამაგზავნა 3 დღე ძლეოსნობაზე ფაქტიურად სირბილი იქ ვისწავლე რა აი ნახევარზე მეტყვა სირბილი არის ეს არ ვოდი 11-ში და 2-ში 11 და 3-ში მე დაბაჭკევდი ამას აქვს ხომ მნიშვნელობა დარბოდა 100 მეტრზე 400 მეტრზე ძალიან კარგად მახსოვს, კარგად დარბოდა. სიმაღლეზე 180 სანტიმეტრს ხდებოდა. უნიკალური მონაცემების სპორტსმენი იყო. მაგრამ თითქოს ის დაბადებული იყო ხელბურთისთვის, ისე მოერგო ხელბურთის თამაშს. ისე მოერგო ხელბურთს, რომ ერთბაშად ხელბურთმა დაფუძნებიდან დიდი ნახტომი გააკეთა წინ და ეს იყო მისი დამსახურება. ჯემალი აძლევდა სტიმულს, არა მარტო გუნდს, არა მარტო ხელბურთს, არამედ ზოგადად სპორტსაც კი. მას მიუჩენდნენ ხოლმე პერსონალურ ცველს. ამ პერსონალურ ცველობის დროსაც ის მაინც იმდენად მოქნილი იყო თვითონ, ტექნიკური იყო ძალიან. ყოფილი კალათბურთელი იყო და ძალიან კარგი კალათბურთელი დადგებოდა, რომ გაყოლოდა კალათბურთს, მაგრამ ჩვენ ის გადმოვიყვანეთ თამაზის ანსადის და ჩემი ინიციატივით, მაინც გადმოვიყვანეთ ხელბურთზე. იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ეს კაცი მართლაც შეძლებდა შეუძლებას მოედანზე და მასეც იყო. შვედებს ყავდა, შვედების ნაკრები ჩამოვიდა, შვედეთის ნაკრების სანგლუში და ხოლმე და რაღაცა ეს. და ერთ-ერთი ხო ამიყვანა ეს კაცი. დავზევს, აი ბიჭია. დამძერდას მე ახლა ბომბეზე სადაც წავედი მე და სასახელეს კარს უკან გავედი. და არ შეიძლება კარს იმიდან მოედიდან გასვლა. მაშინ
კაცო კაფეთი და გამომხარ კაცო მომწევ ხო ვიცო გასასვლელი არა და როგორც მე გავედი ეს გამოდის და თვითონ საჯი მომტა სიცილით და არ გამაგდო არ შეიძლება გასვლა რა ორივე გასაგდება რა ხალხი დაიხოცა სიცილით და ეგრე რო წამედი და დავჯექი საპასნოის და მოვიდა და დამედგა და მე მოვარდა კაპიტანი და უთხრა გამოცვალე ეს სულელი არის გურიოზეა დაიხოცა ხალხი სიცილით და ეთქო წუთი იცინოდა ეს მარჯვენა ხელი ეს უდალუჯებული ქონა ნუ დასვის წინააღმდეგობის შედეგად ბევრი ტრავმას ქონდა ნუ ხალხს ხელბურთის ცოტა ესეთი თამაშია კონტაქტში უფრო შედიან მოთამაშეები შეტევის დაცვის დროს და ხდებოდა რა თქმა უნდა ყველაზე კაი მოთამაშეს ყველაზე კარგად ხდება ხოლმე და მაგრამ უფრო მაგრად ხდება ვიდრე სხვა მომაკვდავს ვინც იქ ლიდერს მithumetes ხელბურთში საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის მორიგ ტურში ერთმანეთს ხვდებიან თბილისის ბურევესნიკი და კაუნასის პოლიტექნიკი ანზორ ექსეულიზის მოყოლის გეუბნებით ну ჩვენი თამაში ესეთი უხეში თამაში არის ხელბურთი მაინც რომ ცოტა ისე გიქმით ისეთი დარტყმები რომ შეიძლება მოთამაშეს ზიანის მიაყენო და მსაჯები თურმე მაშვებოდნენ რა ქვია ну მაინც საბჭოთა კავშირი იყო და საქართველოს გუნდთან მაინც ის ჰქონდათ რომ საბჭოთა კავშირის პირველი ჩემპიონები იყვნენ ჩვენები და ეს ჰქონდათ ისეთი რომ მაინც უნდათ რომ ქართველებს წაეგო მაგრამ ჩვენი გუნდი ისეთი ძლიერი იყო მაშინ რომ ნუ წაგებით არ წააგებდა და ნუ ჯემალი მისულა მსაჯთან და კესერში ისე წაუჭერია ხელი რომ თითები ორჯერ შემოეხვია კესერსო ბატონ ჯემალის ისეთი კისტი ჰქონდა ქვეყნის ყოფილი ჩემპიონი თბილისის ბურევესნიკი ახლა მხოლოდ მეორე ადგილისათვის იბრძვის რადგან ოქროს მედლები უკვე გაინაღდეს მოსკოვის საავიაციო ინსტიტუტის ხელბურთელებმა სპორტული ხულიგნობა არ შეიძლება რაც არ უნდა საჯს არ უნდა მაგრამ ისე გაგვამწარა რა უნდა წაგვართვა რა ჩემპიონობა აი ისეთ რაღაცები გააკეთეს რომ დამთავრებულს კიდე 2 წუთი ზედმეტი გათამაშეს რაღაცები იყო და მაგრამ ისე რა სიტყვა არ ამყოფდეს მე უსვინდისოდ ისაქნა რა რომ მე საერთოდ არ ჩვეოდა და საჯებს და იმებს არასოდეს არ ვესაუბრებოდი და რაღაცა ისე გამომწარა გამომდა წაუჭირე და ცოტა ერთი წელი მომწეს დისკვალიფიკაცია პირობითად გადავჭი მაგრამ ღირსი იყო მე დავზმაკასდით დამიზმაკასდა მე მაგრამ ის კი წაგვაგებიდა და ფეხბურთის დასაწყისი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა სტუმრების იერიშებს თბილისელთა კონტრშეტევები მოსდებდა და ანგარიშიც თანდათან მასპინძლების სასარგებლოდ იზრდებოდა მალე აშკარა გახდა თბილისელთა უპირატესობა კაუნასელთა კარი მძაფრი შტურმის ქვეშ მოექცა 10 ჯერ იყო საბჭოთა კავშირის საუკეთესო ხელბურთელი და 3 ჯერ თუ 4 ჯერ იყო სოფლიოს სიმბოლურ ნაკრებში ჯემალ ეს ხო დიდი აღიარებაა ეს ძალიან იშვიათია სათამაშო სახეობებიდან ჩვენთან საქართველოში ასეთი წარმატება თითქმის არავის არ რგებია ისევ შეტევა და ისევ მატჩი თბილისელებმა მოიგეს ასპარეზობა დამთავრდა 10 ჩემპიონატი აი შეიძლება ერთი კაცი ახლა სპორტსმენს ხან ტრამვა ხან რა 10 წელი ზედიზედ იყო ბომბარდირი პირველი ადგილი დაიკავა მოსკოვის საავიაციო ინსტიტუტის კოლექტივმა ყოფილი ჩემპიონები კი ამჯერად ვერცხლის მედლებით დაკმაყოფილიყვნენ და მე მახსოვს თამაში იყო დორტმუნდში საბჭოთა კავშირის ნაკრების და ფერგეს ნაკრების გუნდი
ჩვენ მართალია წავაგეთ ერთი ბურთით, ხოლო ჯემალმა ბურთი შეაგდო, როგორც იცოდა თავისი ფინტით, მეკარე და მთელი გუნდი აპლოდისმენტით მიულოცა ჯემალს და მთელი დარბაზი, 20,000-იანი დარბაზი ადგა ფეხზე და ვინ მოიგო იმ დღეს და ვინ წააგო, მე მგონი ჩვენი აპლოდისმენტები იყო და უფრო ჯემალისკენ იყო. ლამაზი კომბინაციებიც იყო, ილეთებიც იყო, ლამაზი ტორცნები, ყველაფერი და ხალხმა შეიყვარა ეს თამაში. მე მახსოვს მედვეშაკთან რო თამაშობთ, აკა ჩვენ ძლივს შევედით დარბაზში. ძლივს მივაქციეთ, იმდენი ხალხი იყო. მეოთხე ფინალური მატჩი ხელბურთში ევროპის ჩემპიონთა თასზე. თბილისის ბურევესნიკისა და ზაგრების მედვეშჩაკს შორის. ეს გუნდები მეორედ ხვდებიან ერთმანეთს. პირველი შეხვედრა იუგოსლავიაში დამთავრდა მედვეშჩაკის გამარჯვებით 21-13. დავით სომოთეს ანგარიში. თასის ნახევარფინალში თბილისელები გავიდოდნენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მატჩს მოიგებდნენ 9 ბურთის განსხვავებით, ან ბურთების შებარდებათა უკეთეს კოეფიციენტით. თამაშის პირველმა ნახევარმა იმედი გაუცრუა მრავალრიცხოვან მაყურებელს. ოსტატურად და თავგანწირულად იბრძოდა იუგოსლაველთა დაცვა, განსაკუთრებით კი მეკა. თბილისელებმა ძლივს მოახერხეს ტაიმის ყაიმით დამთავრება. ესეთი გავსებული სპორტის სასახლე, სპორტის სასახლე კალათბურთზეც ბევრჯერ იყო გავსებული, მაგრამ სასახლეში რო შესულიყავი, უნდა გაგიარა 4 წრე. ესე იგი მილიცია ცხენებით, მერე მილიციის კორიდორი, მერე კიდე ერთი კორიდორი და კარებში ხო საშინელება იყო. გატანილი იყო სპორტის სასახლე და ესეთი გულშემატკივრობა მართალი გითხრათ არ მინახია ჩემი კარიერის მანძილზე. მაგრამ შეხვედრის მეორე ნახევარში სურათი ძირფესვიანად შეიცვალა. ერთმანეთზე დადევნებული ტალღებივით შეუტიეს თბილისელმა თავდამსხმელებმა. ანგარიში სწრაფად იზრდებოდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონის სასარგებლოდ. წყინვალეთ ხელმძღვანელობდა შეტევებს ანკაზე შესანიშნავად თამაშობდნენ კლიმოვი ექსეულიჯე. და როცა თბილისელებს თითქმის მოგებული ჰქონდათ თამაში, როცა მატჩის დამთავრებას 20 წამი გააკლდა და ანგარიში კი 21-12 იყო, ბურევესნიკის სასარგებლოდ კლიმოვმა მიუტევებელი შეცდომა დაუშვა. ბურთის შენარჩუნების მაგურად მან მოწინააღმდეგის კარისაკენ ხორცნა იგი ბურთს სწრაფად დაეუფლნენ იუგოსლაველები. 7 მეტრიანი საჯარიმო ანგარიშია 21-13. პირველი და მეორე შეხვედრის ანგარიშები ზუსტად დაემთხვა ერთმანეთს. არ იყო ახლა ეს გუნდი რომ ჩვენთვის მოეღო 8 ბურთი. იმიტომ რომ აქ რა აქ ბოლო 7 წუთი ჩვენ რო ნახეთ მე ჩანაწერი 7 წუთში 5 ჯერ შეცდა ჩეხი მსაჯი ჩვენ საწინააღმდეგოდ. აი მოწავაგეთ აქ ერთი 12 ბურთს 9 ბურთს ვიგებდით ხო? აი მონაკვეთში არა. მერაზე გამაგდო საერთოდ არ ვიყავი გასაგდები. ბურთი წაგვართვა, რაზე წაგვართვა ვერ დაამტკიცა მერე. რა დავიბენიო მეორე. დავიბენიო თავის თავზე იფიქრა ახლა. ეხლა იქ ბურთი 8 ბურთი მოიგეს იმათმა. და აგებენ იქ 9 ბურთს. რადი მსაჯია დამნაშა, ალბათ ესეც იფიქრა. სულ არ უნდა და ჩვენი მოგება. დებულების თანახმად გამარჯვებულს კენჭის ყრა გამოავლეს. ბედმა იუგოსლაველებს გაუღიმა, ისინი გავიდნენ თასის გათამაშების ნახევარფინალში. და სასწაულიყო და მე არიორეშკაც გქონს. სად არის ახლა არიორეშკა, სპორტი და არიორეშკა. თვითონაც გითხრეს იმათო ვითამაშოთ. ან პელები დავარტყოთო. მაგრამ იმან ამოიღო წესდება და თქვა რომ არ შემიძლია არიორეშკა უნდა ავაგდო. ის არიორეშკაც წავაგეთ. სადღაც აბაიშვილი კაპიტნები ესწრებოდნენ იმას და იმას. იგან იმედო რომ ყოფილიყო ან მე ნაღდად მოუგებდით.
მე რომ მკითხოთ და ჩემი შესაძაფასებელი რო იყოს, ხო? მე რაც ხელბურთი მინახია, მიყურებია და ეს არის 62 წლიდან მოყოლებული, მე ვთვლი, რომ ყველა დროის საუკეთესო მოთამაშე ალბათ ცერცვაძეა. ეს არის სოფლიო ხელბურთის მარგალიტი. პირველი ასე მოკლედ რო შევაფასოთ და ეს არის უნიკალური მოვლენა სოფლიო ხელბურთში. და ეს მართლაც ასე იყო. ეს დადასტურდა მაშინაც თავისთავად დადასტურდა შემდეგაც რომ ეს მართლაც ასეა. ჯემალი მართლაც რჩება ხელბურთის პელედ და დარჩება ასე საბუდობოდ.